ხმაური იყო დღეს 117 სკოლაში, სადაც დილიდან მე-9 და მე-10 კლასელებისთვის ქიმიის გამოცდა უნდა ჩატარებულიყო. სკოლის ეზოში შეკრებილი მოსწავლეები და მათი მშობლები ქართულის გამოცდის შედეგებს აპროტესტებდნენ, რომელშიც მე-9 კლასელთა 90% ჩაიჭრა. მშობლების და მოსწავლეების განცხადებით, მასწავლებლებმა გამოცდების დანიშნვის შესახებ 10 დღით ადრე აცნობეს. სკოლის ეზოში შეკრებილ მოზარდებთან ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი მივიდა, თუმცა დირექტორთან შეხვედრის სკოლის შენობაში ის არ შეუშვეს. მოსწავლეების ხმაურიანი პროტესტის შემდეგ სკოლის ერთ-ერთმა პედაგოგმა მოზარდებს სასიამოვნო არ დადეგები უსურვა და გამოცდების გაუქმების შესახებ განაცხადა. დირექტორმა განაცხადა, რომ გამოცდები მოხსნილია, თვითონ გამოვა 5 წუთში და დაგელაპარაკება. ჩვენი დირექტორი, ეს დირექტორი ახალი დანიშნულია, 2 მაისს დაინიშნა. აქედან გამომდინარე, მას უკვე დახვდა ეს კანონი, რომ მას უნდა ჩაეტარებინა წრისკოლოს კლასიდან კლასში გადასაყვანი გამოცდები. და ეს მისი გამოგონილი არ არის. ძალიან ბევრი ბავშვები ჩაუჭრეს. ორი თემა იყო პროგრამული, ერთი თავისუფალი პროგრამული. პირველი თემა, რომელიც ბავშვებს გავლილი არაა, დღეს შეუტარდათ ქიმია და ქიმიის პედაგოგი იცახეს, რომ ეს პროგრამაში არ უსწავლიათ ბავშვები. ბავშვები გამოვიდნენ თვალები დასიებული. ძალიან ბევრი ისეთი უფორმო სათვალიანი ადამიანი მოდის და სასაცილოა, როდესაც ბავშვებს არ უშვებენ სკოლაში და ეს ვიკაც უცხო ადამიანები, სავარაუდოდ კუდის თანამშრომლები, შედიან და გამოდიან, ისე რომ არავის არაფერს ეკითხებიან და რაღაც არაჯანსაღი ვითარებაა თავისთავად.